დღეს განვიხილავთ სულფიდების მიღებას თიოლებისგან. პირველ რიგში უნდა ვიღოთ თიოლი, დავამატოთ ძლიერი ფუძე, რათა ჩამოვაცილოთ წყალბადი, ვიღებთ ნუკლეოფილს, რომელიც არის თიოლატის ანიონი და შემდგომ ჰალოალკანს თუ დავამატებთ, მიხვდება SN2 ტიპის რეაქცია და მივიღებთ ჩვენს სულფიდს. ეს რეაქცია ალბათ გეცნობათ, რადგან ეს არის ვილიამსონის რეაქციის ანალოგი. ეს კი იმიტომ ხდება, რომ თიოლი და სულფიდი არის უბრალოდ ალკოჰოლის და ეთერის ანალოგები. მოდი დავხატავ ალკოჰოლს, რომელიც არის RO. H-ში ხედავთ, რომ სტრუქტურა იგივეა, უბრალოდ გოგირდის მაგივრად გვაქვს ჟანგბადი. სულფიდშიც იგივე სიტუაციაა. სტრუქტურა იგივეა, უბრალოდ გოგირდის მაგივრად გვაქვს ჟანგბადი. ამის გამო ზოგიერთი თვისება არის მსგავსი. მაგრამ განსხვავდებიან სხვა თვისებებით. მაგალითად, ჟანგბადი არის ბევრად უფრო ელექტროარყოფითი, ვიდრე ნახშირბადი. შესაბამისად, ჟანგბადს აქვს ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი, ხოლო ნახშირბადს აქვს ნაწილობრივ დადებითი მუხტი. რაც შეეხება თიოლს, გოგირდი არ არის ბევრად უფრო ელექტროარყოფითი, ვიდრე ნახშირბადი. შესაბამისად, მუხტის სხვაობა არ იქნება მათ შორის. მაგრამ ამის მიუხედავად, თიოლატის ანიონი არის კარგი ნუკლეოფილი, რადგან გოგირდი ბევრად უფრო დიდია ჟანგბადზე, შესაბამისად იგი კარგად იტევს უარყოფით მუხტს და კარგად გადასცემს მას SN2 ტიპის რეაქციის დროს. მოდი განვიხილოთ თვითონ რეაქციის მექანიზმი. გვაქვს ჩვენი თიოლი, რომელიც რეაქციაში შედის ძლიერ ფუძესთან და გასცემს ჩვენს წყალბადს. შედეგად კი ვიღებთ თიოლატის ანიონს, რომელიც საკმაოდ სტაბილურია. ეს სტაბილურობა კი იმ ფაქტიდან გამომდინარეობს, რომ გოგირდი უფრო დიდია ვიდრე ჟანგბადი, შესაბამისად მუხტს უკეთ ანაწილებს და უკეთ ასტაბილურებს მას. შესაბამისად იგი ძლიერი ფუძე არ არის, მაგრამ არის კარგი ნუკლეოფილი მისი ზომის გამო. შესაბამისად ჰალოალკანთან მარტივად შედის რეაქციაში, კერძოდ SN2 ტიპის რეაქციაში და მის შედეგად კი ვიღებთ ჩვენს სულფიდს. აქ აქვს S, აქაც C და ჩვენი ჩამნაცვლებლები. რა თქმა უნდა, ეს მესამეული ნახშირბადი არ არის, უბრალოდ მაქვს ეს ბმები ნაჩვენები, რომ ჩანდეს, რომ ნამდვილად არის რაღაც ჩანაცვლებული იქნება ეს ერი, ჰაში, თუ ნავი, არ აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ სტერეოქიმიის საჩვენებლად მაქვს გამოყენებული. მოდი ახლა განვიხილოთ მარტივი მაგალითი. ავიღოთ ასეთი თიოლი ბენზოლის ბირთვთან დაკავშირებული SH. მოდი H-ს მითავწერ, თორე ვერ გამოაჩენი ფაქტს, რომ H-ის მის ელექტრონები გადადის ჩვენს S-ზე. და ვაურთიერთქმედოთ ჯერ იყოს, რავი, ნატრიუმის ჰიდროქსიდი, არ აქვს ფუძეს დიდი მნიშვნელობა. და შემდგომ ვაურთიერთქმედოთ ბრომეთანთან, მოდი. პირველ რიგში ვიცით რა მოხდება. მოდის ჩვენი OH-ის ანიონი, რომელიც წყალბად სპარავს ჩვენს თიოლს. ბმის ელექტრონები გადადის გოგირდზე და ვიღებთ თიოლატის ანიონს, რომელიც ასე გამოიყურება. როგორც ვახსენე, თიოლატის ანიონი არის სუსტი ფუძე, რადგან სტაბილურია, მაგრამ არის ძლიერი ნუკლეოფილი, რადგან S-ი არის დიდი ატომი და შესაბამისად ელექტრონები მარტივად პოლარიზებადია. რაც შეეხება ჩვენს ჰალოალკანს, ვიცით, რომ ბრომი იქნება ნაწილობრივ უარყოფითად დამუხტული, რადგან იგი ბევრად უფრო ელექტროარყოფითია, ვიდრე ნახშირბადი. შესაბამისად ეს ნახშირბადი იქნება ნაწილობრივ დადებითად დამუხტული, შესაბამისად იქნება ელექტროფილური. ამიტომ ჩვენი თიოლატის ანიონი მოდის და SN2 მექანიზმით უტევს ჩვენს ელექტროფილურ ნახშირბადს. ბრომი არის წამსვლელი ჯგუფი და ტოვებს მოლეკულას
და ვიღებთ ჩვენს საბოლო პროდუქტს, რომელიც ასე გამოიყურება. გვაქვს ჩვენი ფენილის ჯგუფი დაკავშირებული გოგირდთან და გოგირდი დაკავშირებული ეთილის ჯგუფთან. მოდი ახლა დავასახელოთ ეს მოლეკულა. სულფიდების ნომენკლატურა, ეთერების ნომენკლატურას გვაქვს, შეგვიძლია უბრალოდ ავიღოთ ჩამნაცვლებლები. ერთი ჩამნაცვლებელი არის ეთილი, მეორე ჩამნაცვლებელი არის ფენილი. ან ბანში ე მოდის ფმ-დე, შესაბამისად ამის სახელი იქნება ეთილ ფენილ სულფიდი, რადგან გვაქვს ესი ოსმაგივრად.